დღეს ჩვენი თანამედროვე ოჯახების მთავარი პრობლემა არის როგორ გავართოთ ბავშვები და დღეს სწორედ იმაზე ვისაუბრებთ როგორ გავართოთ ჩვენი ცელკი ოჯახის წევრები რომლებიც უკვე მართლა რთულია რომ ასე დავაკავოთ სახლში თუმცა შეიძლება ეს პერიოდი ეს იზოლაციის პერიოდი როგორც ისე როგორც ზოგიჭირი მარგებელია სასარგებლოდ გამოვიყენოთ უფრო მეტად დაუახლოვდეთ ბავშვებს მათ ხარისხიანი დრო გავატაროთ მათთან ერთად შევიკავშიროთ ჩვილები და ასევე არ მხოლოდ ჩვილები ოჯახის წევრებიც კი სოციალურ ქსელში გავრცელდა ხუმრობა რომ ახლა უკვე ოჯახის წევრებს კარგად გავიცნობთ ასე რომ შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ თუმცა ამისთვის არის გასათვალისწინებელი გარკვეული ფაქტორები და ამის შესახებ ჩვენ პატამონაშვილი აუცილებლად გვეტყვის როცა შემოგვიერთება მანამდე კი ჩემს მეგობრებს ვთხოვე რომ თავიანთი ტელეფონებით გადაღებული ვიდეოები მოეწოდებინათ ჩემთვის და ნახოთ როგორ ერთობიან ბავშვები სახლში ასეთი ღიარულებაა ჩვენს ოჯახებში და ასევე მე კიდე მინდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო რომელიც ჩვენმა მეგობარმა ნუცა შუბლაძემ გამოგვიგზავნა და მან სიმღერა დაწერა კორონაზე ბუნებრივია კორონა არის მთავარი თემა ბავშვებმა ძალიან კარგად იციან და ბევრი რამეც იციან ამის შესახებ და მოდით ახლა ნუცას მოусმინოთ რა სიმღერა დაგვიწერა გაჩნდა კორონა მოისო სამყარო საქართველო ამასაც გადაიჭანს კორონა წესხლობს კორონა ერძვის ხალხი მაინც პანიკდება ოიე კორონა სუდო კორონა ვიჩვენ მოგვდი კორონა კორონა წესხლობს ხალხი პანიკდება მიდიან სოფლებში მიდიან დღეში მაინც ყველას ეშინია ამ ვირუსის კორონა წესხლობს კორონა ერძვის ხალხი მაინც პანიკდება ოიე აი ესე მხიარულად ელოდებიან ბავშვები კორონას დასასრულს და ასევე კიდევ ერთი გასართობი გიორგი ლიპარიშვილი ჩვენი კოლეგა და მეგობარი ძალიან აქტიურად მუშაობს უკვე YouTube-ში დაახლოებით ერთი კვირა მან გახსნა ესეთი ვიდეოებს აქვეყნებს სადაც გვასწრებს დასაცეკავს მას ქვია მოსწავლებელი ჰეშტეგით YouTube-ში შეგიძლიათ აღმოაჩინოთ და ჩაწეროთ მოსწავლებელი და არამასწავლებელი ან გიორგი ლიპარიშვილი და მისი ვიდეოები სადაც სახლის პირობებში გვასწავლის როგორ შეიძლება საყოფაცხოვრებო ნიუთებისგან ძალიან სასარგებლო მხიარული ნიუთები შევქნათ და ყოველ ორ დღეში ერთხელდებს გიორგი ამ ვიდეოებს დაახლოებით 4 წლის ასაკიდან ბავშვებისთვის არის ეს ვიდეოები და მშობლებისთვისაც ასე რომ შეგიძლიათ მოიძიოთ სოციალურ ქსელში და გარდა იმისა რომ ბავშვებმა სახლში ისრიალონ და რა ვიცი ყველაფერი გააკეთონ რაც ჩვენ უკვე ნახეთ და შეიძლება მიქსერსაც ხელი მოკიდონ ამის გარდა კიდე შეიძლება სასარგებლო ნიუთებიც კი შექმნენ გიორგის დახმარებით და ახლა კი მინდა უბრალოდ ჩვენს ბავშვობაში გადავინაცვლოთ და შემოგთავაზოთ ის თამაშები გაჩვენოთ კი არა და გაგახსენოთ რომლებიც ჩვენ დროს ძალიან პოპულარული იყო და შეიძლება ახლა გამოგადგეთ კიდეც რამდენჯერმე მაინც ითამაშებთ ამ თამაშებს. ფანტაზია და მარჯვეხელები რა იყო. ნამდვილად. ფურცლისა და ფანქრის თამაშები ძალიან აქტუალურია, შეგიძლიათ გააფერადოთ ბავშვებთან ერთად ჭრათ, კეროთ და ასე შემდეგ. ასევე გავიხსენოთ ქალაქობანა, ცოტა შედარებით დიდი ბავშვების რომლებმაც იციან უკვე წერაკითხვა, ჩაძირობანა ალბათ ძალიან ბევრ სახსოვს რებუსები, ასევე ნამიოკობანაც შეიძლება გავაკეთ ვითამაშოთ და ასევე ერთი ძალიანაც მომეწონა, ეს იყო პოეტობანა კროსვორდის. მიხედვით და ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თვითონ შევქმნათ კროსვორდი ბავშვების საყვარელი ლექსების. მიხედვით და მე ახლა მინდა ერთი
პატარა თამაში ვითამაშოთ, მეგობრებო, თუ შეიძლება ნიკოლოზ, მარიკა, ეკა, ისმენთ? კროსვორდი შევავსოთ, მაგალითად ასე. ანაო, ანა ბანაო, არ მინდა? Iris Banwa. Oh, Chag Nikola. Amras bavshi sheavsebs crossword da gabedniirdeba. Kidav erti sheidleba iqos es saqali. Kurdani. Da asashe. Zlieravat gam. Qanshi dganan qanchebi, atsotsili klanchebit, ver Vaime? Baqaqebs. Baqaqebs. Ah, gadadian malaqebs. Ai asashe. Ves uqe, chven sheguidlia specialurat imistvis shevadginat rom bavshebi gabedniernen tavidan davitsqot shevaqvarot crossword. Chven titon movigonot mati saqvarelis leksebisgan shevadginot crossword da ase mkhiarulat gavatarot roda. Mere uqe upro rtul crossword-ebzets gadavalt. Tumtsa am qualapers akhla jeliba be maqorobeli rom usmens metqis rom chven amas vaketebt bevroms, magram bavshebs mains ver vacherobt. Imisis rom bavshebi აქტიურად და კარგად და სასარგებლოდ გავაჩეროთ სახლში, ამისთვის არის საჭირო რომ ჩვენ ვიცოდეთ მოსმენა და მოსმენის რამდენიმე დონე არსებობს. თურმე და ამის შესახებ უკვე ჩვენი სტუმარი გვეტყვის, პატა ამონაშვილი, ფსიქოლოგია ჩვენთან სტუმრად. მე ვთხოვ ბატონ პატას მობრძანდეს და მოსმენის სამ დონეზე გვესაუბროს. მობრძანდით ბატონო პატა. მობრძანდით, გამარჯობა. დაიცავით დისტანცია, მე მოგესალმებით ასე ტრადიციულად, როგორც ჩვენთან უკვე არის მიღებული ბოლო პერიოდში. ბატონო პატა, რატომ არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსმენა და აი აქ პატარა შაბლონები გვაქვს ჩვენ სპეციალურად ამ. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა ყველას, დიდი მადლობა თიკა, ყოველთვის ძალიან სიამოვნებს თქვენ შორის ყოფნა ხოლმე აქ. დღეს რა თქმა უნდა ძიმე სიტუაციაა შექმნილი ვირუსის სახში ყოფნა, მაგრამ ყველა სირთულეს რაღაცა დადებითი მხარე თუ არ მოუნახეთ სირთულეები პირიქით აქეთ როგორც გველეშაპები თან გთავს ხოლმე. ამიტომ მოდი ვეძებოთ სასარგებლო მხარეები ამაში. იშვიათად გვაქვს ისეთი ფუფუნება, რომ ჩვენ შვილებთან ვიყოთ ხოლმე მთელი დღის განმავლობაში, შემდეგ კიდევ მთელი დღეების განმავლობაში და თუ ამას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ბევრი მივცეთ ჩვენ შვილებს, რა თქმა უნდა, წაგვადგება ჩვენც და მათაც. მოსმენაზე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის საუბარი სწორედ ახლა, იმიტომ რომ როგორც შენ თქვი თავიდანვე, რომ ბევრ მშობელს უჭირს, აი ვერ ვართობთ ბავშვებს და არ ვიცით როგორ დავაკავოთ და არ აინტერესებთ ჩვენთან. აი ეს დაინტერესება ბავშვებისა იწყება იმით, რომ მოусმინეთ თუ იმათ იქით რა აინტერესებთ. ახლა ერთი კვირის წინ დაახლოებით კახეთში ჩემი შვილიშვილი და მისი ბიძაშვილი იყვნენ ერთად, ახლა თამუსი 12 წლის არის, ის 14 წლის და პირველი რითიაც დავიწყებ კითხე, რომ მოდი რა გაინტერესებთ. მოყვნენ, რომ თურმე სცენარის წერა აინტერესებს და ამის მერე შევთავაზე მოდი ჩამოვაყალიბოთ სკოლა სცენარების მწერლების. ეს ძალიან გაეხარდათ და აი ჩამოყალიბდა სკოლა თავისი გაკვეთილებით, თვითონვე ჩაწერეს განრიგი, რომელი გაკვეთილი უნდა ქონდეთ, ჩემთან მოდიოდნენ, თამრიკოსთან მოდიო. პირველ რიგში ყვებოდნენ თვითონ რა აინტერესებდა და მხოლოდ ამის შემდეგ ნებისმიერი ინტერესი ბავშვისა შეიძლება გამოყენებული იყოს ნებისმიერი უნარჩვევის გადასაცემად. სცენარის წერას რა ჭირდება, წერა კითხვა ჭირდება, ჭირდება ისტორიის მითების შესწავლა ჭირდება, ჭირდება მათემატიკაც კი ჭირდება, წერა კითხვა იმას რა ქვია სცენარის წერას, იმიტომ რომ ბიუჯეტი უნდა იყოს. ანუ ყველაფერი, ყველა საგანი ნებისმიერ საქმიანობაშია საჭირო და ამიტომ მოდი შემოვაბრუნოთ სახლის პირობებში საგნობრივი სწავლება ბავშვების ინტერესების სწავლებს. ამისათვის ვუსმენთ ბავშვებს პირველ რიგში ყურადღებით, მთელი გულისყურით, ისე რომ ვცდილობთ მათი ემოციები გავიგოთ. აი მოსმენის დაბალი დონე რას ნიშნავს ბატონო პატა? მოსმენის დაბალი დონე ნიშნავს, როცა არ უსმენთ, ანუ უსმენთ საკუთარ თავს. ესე იგი ვიღაცა გველაპარაკება, წარმოიდგინე მე ახლა რაღაცას გელაპარაკებია, შენ მე კი არ მისმენ, შენ თავს უსმენ და ეგრევე იწყება შენ თავში ჩემი აზრების გადახარშვა, გადმოხარშვა, გაკრიტიკება, შეფასებების მიცემა და ჩქარჩქარა გინდა რომ შემეპასუხო. ანუ ეს არის არ მოსმენა. ერთდროულად ადამიანს შეუძლია უსმინოს ერთ ობიექტს. მე ესე ყოველშემთხვე მე ესე. ამაზე ალბათ დაბალი დონეც არსებობს მოსმენის, როდესაც დედა ტელეფონშია და ბავშვი ელაპარაკება და საერთოდ რომ არ უსმენს. ნუ ეს უკონტაქტობა. ეს კონტაქტი არ არის. ხო დაბალი მოსმენა. დაბალი დონის მოსმენა იწევს აი ესეთ თვით შეფასება და საკუთარ თავის რწმენა მინიმუმამდე ეცემაო, ხო? ხო, აქ წაკითხვის გარეშე გაიხსენე, როცა ვიღაცას რამეს ეუბნები და არ გაცლის თქმას და აქეთ გეპასუხება, ეგრე კი არა მომისმინე მე ახლა როგორ? თვით შეფასება გიდაბლდება, აბა არ გიდაბლდება. თუ რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია არის, რა არანაირი კონფლიქტი
კონფლიქტი არ მოიხსნება პირიქით, მძაფრდება ყველა შეპასუხებას, მოყვება უკუშეპასუხებები და აი ამ უკუშეპასუხებებს ბოლოში მივყავართ იქამდე, რომ ორივენი ვდგევართ და ერთდროულად ვიწყებთ ლაპარაკს და რაც უფრო შორს, უფრო ხმამაღლა ვლაპარაკობთ, ნუ კონფლიქტია რა, ცხადია. სტრესი და დაძაბულობაც იწყება. ბატონო, ხდება სულ უფრო დაშორება, ანუ ნუ როგორ მოხდება, ვერ მოხდება ვერანაირ, შეიძლება იმიტომ რომ მე უსმენ ჩემ თავს, შენ უსმენ შენ თავს და ახლა ჩვენ თავის მენაში ჩვენ თავს გავაგრძელებთ რომ უსმინოთ და ამიტომ ვერანაირად ვერ დავახლოვდებით. და აქ მოდის უკვე მივდივართ დაძაბულობამდე და აუცილებლად იქნება დაძაბულობები, სტრესი, ბავშვს აღარ უნდა ყველა ის შემთხვევა როცა ბავშვი ამბობს აღარ მინდა ლაპარაკი და გადის ოთახიდან, აი ეს არის იწყება იმით რომ ჩვენ არ უსმენთ მას და უსმენთ ჩვენ თავს. უსმენთ ჩვენ სისწორეს, ბავშვებს თავისი სისწორე აქვს როგორც ყველა ჩვენგანს. ხო და აი ამ სისწორეს მოსმენა უნდა, თავისი სამყაროა, თავისი შეხედულებებია, თავისი ჩვენ თვალთა ხედვის კუთხიდან ინფანტილურია ეს გაგებები, რაღაცა გულუბრყვილოები, არასერიოზული გუგონია და ბევრ შემთხვევაში არასწორია. კი, შეიძლება არასწორი არიან, მაგრამ მოდი დავიწყოთ იქითკენ, რომ იქიდან რომ მოусმინოთ ამ არასწორობას ბოლომდე. შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ სწორიც იყოს ის არასწორობა. თუმცა არის რაღაც მომენტი, როდესაც ბავშვმა თვითონ არ იცის ხოლმე რა უნდა. აი რაღაც აფორიაქებულია, ჯურჯუნებს, შეიძლება ეს გარდატეხის პერიოდია და აი რაღაც აწუხებს, მაგრამ არ იცის რა უნდა. აი გარი გენიალური შეკითხვა. რა ხდება, იცი, რომ ადამიანს შეუძლია მიიღოს სწორი გადაწყვეტილება, როცა შესაძლებლობა აქვს იფიქროს. თუ უსმენთ, სწორედ ამ შესაძლებლობას ვუქმნით. როცა ვეუბნებით სწორ გადაწყვეტილებას, ასე კი არ უნდა გექნა, ისე უნდა გექნა, ფიქრის შესაძლებლობა ნოლია, არ არის ფიქრის შესაძლებლობა, ხო, მითხრეს, ან გავაკეთებ, ან არ გავაკეთებ. მაგრამ როგორც კი ვისმენთ და იწყებს მსჯელობას ბავში, ამ მსჯელობაში თვითონვე იწყებს გადახედვას, ერთი შესაძლებლობა, მეორეა, მესამე შემეძლო, მეოთხე შემეძლო და რაღაცებს პოულობს. ხან სწორს იპოვის, ხან არასწორს იპოვის, მაგრამ კარგი მსმენელი აუცილებლად მიიყვანს, ხო, აპოვნინებს შეკითხვებით და არა მითითებით. ესე კი არ უნდა გექნა, ისე უნდა გექნა. ანუ მოწყენის საშუალებაც უნდა მივცეთ ბავშვებს და დაფიქრების საშუალებაც, ხო, ასე არ აწუწუნებენ და ჯუჯღუნებენ. თავისთავად, ყველაზე ძნელი მოხმენა იცი როდის არის, როცა პაუზაა. აი როცა პაუზა გრძელდება, მაშინაც რო არ აწყვეტინებ, აი ეს არის მოსმენა. პაუზის დროს ხდება რაღაცა შინაგანი ინსაიდები. ესე იგი, დაბალი დონის მოსმენის დროს ბავშვს არ აქვს საერთოდ ნდობა და ურთიერთობა ძალიან ფუჭდება. გადავდივართ შემდეგ მოსმენაზე. ხო, ნუ აი მეორე დონეზე შეიძლება ესე გავაკეთოთ, რომ ვუსმენთ ინფორმაციას, ანუ ბავშვი რას გვიყვება, ამას აღვიქვავთ როგორც ინფორმაციას, მაგრამ ამ დონეს სუსტი მხარე ის აქვს, რომ ჩვენ ვერ ვუსმენთ ემოციებს. და მთავარი მესამე დონის მოსმენა, რომელსაც ამის მერე ალბათ გამოვხატავთ, ეს არის მოსმენა, როცა ჩვენ ვცდილობთ მოვისმინოთ გრძნობები. აი როცა ინფორმაციის მიღმა ვცდილობთ გრძნობებს ჩავწდეთ და შემდეგ ეს გრძნობები თანა გრძნობა დავამატოთ ამ გრძნობების გაგებას. აი აქ იწყება უკვე ძალიან კარგი ურთიერთობა, აქ იწყება მოხსნა ყველა პრობლემის თუ რამე კონფლიქტური სიტუაცია არის და ნუ აი ამ შემთხვევაში თვითშეფასება, რომელზეც დასაწყისში ძალიან დაბალი იყო, მინუსებში მიდიოდა, აქ ადის, რა ვიცი, მწვერვალებზე. აჰა, ასე კი საშუალო დონის მოსმენა, საშუალო დონის ურთიერთობას გვაძლევს, საკუთარი თავის მოსმენაც საშუალო დონეზე აქვს ადამიანს, სტრესს და დაძაბულობას. შედარებით კლებულობს, იმიტომ რომ მას უსმენენ, მაგრამ მისი არ ესმით ემოციურად და გულახდილობა და ნდობა საფუძველი კი ეყრება, მაგრამ ეს არ არის ისეთი ნდობა, როგორც ჩვენ გვინდა მერე, რომ გქონდეს. მესამე დონის მოსმენა ეს უკვე არის გულისყურით მოსმენა, ხო, მაღალი დონე ქვია და ეს არის ის, რასაც ემოციები. ხო, ეს არის დაახლოებით ესეთი სიტუაცია, რომ მე ჩემი თავი ცოტახანი გვერდზე გადავდო და აი შენი მთელი გრძნობები, ფიქრები, ემოციები შევიგრძნო მთლიანად ისევე როგორც შენ შე. აი ეგ ძალიან გვიჭირს ხოლმე ბატონო პატა. აი უფრო დეტალურად იქნებ გითხრათ, აი როგორ ვქნათ ხოლმე ეს გვერდზე გადადება ჩვენი ფიქრების. ერთი კარგი მარტივი ხერხი არის მოწმუნე ადამიანებისთვის. იმიტომ რომ გვიჭირს ზოგადად, რომ ჩვენი აზრები მოდის პარალელურ რეჟიმში და აი როგორ მოусმინოთ ასე გულისყურით, როგორ გადავდოთ ეს ჩვენი აზრები, რა გავუკეთოთ ჩვენ თავს, რას რა ვასწავლოთ. ერთი მარტივი ხერხი არის ესეთი, თუ გწამს ღმერთის და თუ გჯერა რომ ჩვენი შვილები ღმერთის გამოვლინება არის, მაშინ მოდი
ჩვენს თავში თავაგონოთ, რომ ახლა ჩვენს წინაშე ღმერთი საუბრობს რაღაცა ენით, მისი გამოვლინება უფრო სწორად საუბრობს და თუ ამ აზრს ჩვენ თავში, ასე ვთქვათ, გავაძლიერებთ, გავაღვივებთ, ცოტა ავანთებთ ამ აზრს, მაშინ ღმერთს სმენაზე უკეთესი რა არის, ან მის გამოვლინებებს რო უსმინო, ამაზე უკეთესი რა არის და ამიტომ დავჯდეთ და უსმინოთ ამ გამოვლინებებს. ეს შეიძლება მეგობრებთანაც, ოჯახის ხვაწერებთანაც გამოგვადგეს. მე მახსოვს თქვენ ერთხელ თქვით, რომ თქვენი ფიქრები დროებით თუ აიღეთ და ყუთში ჩადეთ. Da, რა დრო უნდა მივცეთ ადამიანებს, მაგალ 10 წუთი, 20 წუთი, რამდენი არის საჭირო, რომ მოусმინოთ ბოლომდე, რომ კარგი მსმენელები აღმოჩნდე. გააჩნია რა ზია საუბარი, გააჩნია რა სიტუაცია, ხანდახან შეიძლება 2 წუთიც საკმარისია, ხანდახან შეიძლება 2 თვეც არ იყოს საკმარისი, ანუ გააჩნია, მდგომა, ეს უნდა ვიგრძნო. ხანდახან მთელი ცხოვრება აღმოჩნდება ხოლმე, რომ მთელი ცხოვრება ჯობია ვისმინოთ. არ მივაქციეთ ყურადღება ძალიან მნიშვნელოვან მესიჯებს ადამიანებისგან და რაღაცები გაუშვით, ასე ვთქვათ, ხელიდან, ესეც ხდება. რამდენად მნიშვნელოვანია, როცა ერთი მშობელი ასრულებს ამას და ვთქვათ მეორე ვერა და ერთი იღებს ხოლმე აღზრდის რაღაცა მეთოდოლოგიას თავის თავზე და მეორე ვერა. ამ დროს ბავშვის გაორება ხო არ ხდება ხოლმე, ან დამოკიდებულებები ხო არ ეცვლება მშობლებისა. ნახა, ბავშვი ორივე მშობელთან მოვიდა. Da უფროში ორსაც ვთქვათ, რომ თავის ბებია-ბაბუებთან სიდეთთანაც მოდის ჩვენი შვილები. Რა ესე რომ იმათი აღსაზრდელიც არის. ამიტომ ჩვენი გავაკეთოთ, რაც შეგვიძლია. Თუ სმენაზე ალაპარაკი, ჩვენი ვისმინოთ. სიყვარულზე ალაპარაკი, ჩვენი გვიყვარდეს. პატივის თემაზეა, ჩვენი ცეთ პატივი ზრუნვა, ჩვენი გამოვავლინოთ და ნუ ეს ჩვენი საუკეთესო თვისებები, მერე ვირუსივით გადამდებია, სიმართლე რომ გითხრა. ანუ რაც მეც ჩვენ ვავლენთ, გადაედება მათ შორის. კარგი ვირუსებიც არსებობს. ბატონო პატა. ბატონო პატა, ისე ვიქმედივართ, რომ ოჯახებში გვაქვს პრობლემა, როგორ გავართოთ ბავშვები. თქვენ რას შემოგთავაზებთ, რა რეკომენდაციებს, როგორი თამაშები შეიძლება დავწერთოთ ბავშვებს? როცა ჩვენ სახლში აღმოჩნდნენ ახლა ბოლო დროს ბავშვები, ნუ აი ერთი მაგალითი მოვყევი, როგორ შეუქმნით სკოლა და სხვათა შორის ძალიან გაკვირვებული ვუყურებდი, როგორ ამ სკოლამ აღაფრთოვანა ეს ბავშვები. თვითონვე დაიწყეს გაკვეთილების სიების ჩამოწერა, რომელ საათზე რომელი გაკვეთილია, რომელზე ადგნენ, გამოიწერეს დრო, რომ იცეკონ და ამ სკოლაში ცალკე იყო მთელი გაკვეთილების სერია, როცა ისინი აქეთ გვასწავლიდნენ რაღაცას. ან მარტო ის არ იყო, რომ ჩვენ მასწავლებლები ვხდებით, ისინი მოსწავლეები. ცეკვის გაკვეთილები ჰქონდათ პირველ რიგში გამოყოფილი, სადაც ჩვენ თვითონ მივდიოდით და ისინი ცეკვებს ილეთებს გვასწავლიდნენ და ეს ყველაზე მეტად აღაფრთოვა. ინტერნეტსაც იყენებთ მე, როგორც ვთქვი, გართობისთვის, ისე რომ ბავშვები გავართოთ. და ეს არის ლოჯიკ. ხო, ერთი საიტი აღმოაჩინე ამის წინ, მირჩიეს, ხო, აი თუ შესაძლებელია აქონა. ლაიკი შეუძლიათ შევიდნენ და აი ამ გვერდზე შეიძლება ბევრი საინტერესო თამაში ნახოთ. მოვაჩინეთ, ხო, უამრავი საინტერესო თავსატეხი არის, როგორც კვესტი, ანუ შეყოლა იცის ძალიან და ერთი საფეხურიდან მეორეზე გადავდივართ როგორც თამაში და მეორე მესამე საფეხურებზე მე თვითონ ვერ ხსნიდი ამოცანებს, მეხუთე მეექვსეზე არც გაბერც გადავსულვართ ჯერჯერობით, მაგრამ სადაც მივედით იქ ბევრი რამე მეც გამიჩნდა. იმისთვის რომ გასაგებია ჩვენ შეიძლება მოусმინოთ ერთმანეთს, შეიძლება ვითამაშოთ ბევრი რამე, მაგრამ თურმე არის ძალიან მნიშვნელოვანი სიყვარულის ხუთი ენა. მე ამონაშვილების აკადემიის ერთ-ერთ ტრენინგს დავესწარი ცოტა ხნის წინ მარიამ დავითიმიძე. ყველას დასწრებული ხუთი ყველას, მაგრამ ახალგაზრდა თაობა უკვე ახალ ტრენინგებს იწყებს მშობლებისთვის, ქალბატონებისთვის და მე ბავშვებისთვისაც და მარიამ დავითიმიძე მინდა მოვიწვია, რომელიც არის ფაქტობრივად ექსპერტი და გვასწავლის სიყვარულის ხუთი ენა არსებობს. თუ ჩვენ გვეცოდინება სიყვარულის რომელ ენაზე საუბრობენ ჩვენი შვილები და ჩვენი ოჯახის წევრები, უფრო მარტივად გავუგებლოთ და ვითამაშებთ მათთან ერთად, მას შემდეგ რაც მოვისმენ. მარიამ, რომელი ენები გვაქვს სიყვარულის ექნები? ხო, ეს ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა აღმოჩნდა, განსაკუთრებით მას შემდეგ რაც ქალებთან შეხვედრები დავიწყეთ და ამ ეტაპზე 10 ძალიან საინტერესო ქალბატონი შემოგვიერთა და რომელთანაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ინტერნეტით ხდება მდგომარეობა და გამონდენაზე გადავიდა. ხო, ეს ძალიან დიდ კვლევას ეფუძნება სიყვარულის ხუთი ენა და ეს კვლევა გვეუბნება, რომ რაც არ უნდა სხვადასხვანაირები ვიყოთ ადამიანები, მაინც ხუთნაირად გვიყვარს, ოდესაც სიყვარულს გამოხატავენ ჩვენ მიმართ. პირველი ეს არის ახალისება, აგერ ფანტასტიური სლაიდი გვაქვს, დახმარება, მესამე საჩუქრები, გაუნაწელებელი ყურადღება და ჩახუტება. ანუ რას ნიშნავს? რას ნიშნავს თითოეულ მათგანზე? რა თქმა უნდა, ანუ ეს ყველაზე მოქმედებს, როგორც დაზე, ძმაზე, მეუღლეზე, მეგობარზე და ასე შემდეგ, თუმცა ახლა
ახლახლაშ ბავშვების ჭრილით ვილაპარაკოთ. Თუ ჩვენი ენა არის წახალისება, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შვილს ყველაზე მეტად ჩვენგან სიყვარულის გამოხატულება სიამოვნებს საქებარი სიტყვებით და მის მიერ კარგი გაკეთებული საქმეების აღნიშვნით. Და ეს ძალიან ჭირდება, რეალურად ყველაზე მეტად მას ეს ჭირდება. ოჩახრა კარგი ხარ, როგორ კარგი საქმე გააკეთე, რასაც ეს იგივე ასეთ ბატონი შალვა და პაატ ამბობენ, შტრიხების დადება, ხო რომ თითქოს აი მივამატე რაღაცა, ხო? Შემდეგ დახმარება, ეს არის როდესაც ბავშვის რაღაც სირთულეს მასთან ერთად გავდივართ და მის გვერდზე ვართ და სრულად ვართ მასთან ერთად. მოდი ერთად გავაკეთოთ. ჩემი ენა არის მაგალითად, ეს და ყველაზე მეტად სიყვარულის გამოხატულება მაშინ სიამოვნებს, როცა მეხმარებიან. საჩუქრები, ეს არის, ცით რა, ბავშვები უნდა ვის არ უყვარს, რა თქმა უნდა, თუმცა ზოგიერთი ბავშვის შემთხვევაში ეს გამოხატულად მნიშვნელოვანი არის. მაგრამ აქ ყველაზე მთავარი არ უნდა დავივიწყოთ, რომ საჩუქარი თავის შინაგანი, ასე ვთქვათ, არსით ნიშნავს დაუმსახურებელ ძღვენს. და ამ საჩუქრების თუ დავიწყებთ ბავშვების განებიურებას, თუ მის ენაზე ვისაუბრებთ, ეს უნდა გავაკეთოთ ისე, რომ არა დავუკავშიროთ რაღაც ქრთამს, მოქრთამას, რაღაც ის გაკეთებას და შედეგ, მიზეზშედეგობრივი კავშირი კი არ უნდა დავამყაროთ, არამედ უნდა იყოს ზუსტად აი ეს დაუმსახურებელი ძღვენი მისთვის, ეს საჩუქარი. სიურპრიზები და არ არის აუცილებელი ძვირადღირებული პირიქით უნდა ყოველდღიური პატარ-პატარა რაღაცები. ეს გაუნაწილებელი დრო ჩვენთვის ცოტა გავიგე. გაუნაწილებელი ყურადღება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც ზუსტად ეხა საუბრობდა ბატონი პაატა, რომ შეიძლება ადამიანები გვისმენენ იმიტომ კი არა რომ გაგვიგონ, არამედ იმიტომ რომ გვიპასუხონ და ასე გვემართება ზოგჯერ აი ქონია შემთხვევა რომ შეხედავთ ბავშვებს ამეცადინებთ მაგალითად რაღაცაზე ვესაუბრები და უცებ Facebook-ზე ტელეფონი რაღაცა ატიკტიკდა და გაგვახსენდება რომ გახსარეცხი გვაქვს გაგვახსენდება რომ და უცებ აი ეს კონტაქტი და კავშირი წყდება. გაუნაწილებელი ყურადღება ჩემი გოგოს მთავარი ენაა და ესე იგი რა წამს ურთიერთობის დროს ჩემი აზრები სადღაც სხვაგან წავა იმ წუთში ყველანაირი შედეგი რაც გვინდა რომ დავდოთ იკარგება სწავლაში თუ სხვა დანარჩენში. და ჩახუტება ყველაზე სასიამოვნო სიყვარულის ენა. პარადოქსია, ერთ-ერთ შეხვედრაზე ქალბატონი როდესაც საუბრობდით, მისი ენა სულ სხვა ენა იყო და ჩემი შვილების ჩახუტება აღმოჩნდაო და მივხვდი რომ ისე მიჭირსო, ესე უმიზეზოდ და ტყუილა, ვითომ ტყუილა მისვა და ჩახუტებაო, რომ აი ნუ პარადოქსია, მაგრამ იმად კიდე თურმე ჩემგან ყველაზე მეტად ჩახუტება ჭირდებათ. უნდა გავიგოთ, რომელი არის ჩვენი შვილების საყვარელი. ზოგადად შეიძლება თქო და დავაკვირდეთ საკუთარ თავს და აგერ პატაც ამბობდა გუშინ და თამრეკომეუნებოდნენ რომ თუ კარგად დააკვირდები აუცილებლად ამოიცნობ ამ იმასო. თუმცა ხახი ზოგჯერ შეიძლება მოხდეს რომ ერთი კი არა ორი ენა იყოს მთავარი. ყველაზე იდეალური არის ტესტი რომელიც აი ამ დიდ კვლევას უძევს საფუძვლად და ამ ტესტის გავლის შემდეგ და კითხვებზე პასუხის გაცემის შედეგად შეგვიძლია გავიგოთ რომელი ენა არის ჩვენი სიყვარულის გამოხატულება. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ გავიგეთ სიყვარულის ხუთი ენა ვისწავლეთ. კარგად დაიმახსოვროთ ჩვენი მაყურებელი. ასევე მოსმენის სამი დონეც მე მგონი ვისწავლეთ. ყოველ შემთხვევაში Facebook-ზე მე აუცილებლად დაიდება ეს ყველაფერი და კიდევ უფრო კარგად ტესტებით დაგვირიგეთ რა. კი ბატონო, მოგზაურთ ეს დიდი სიამაყე. მარიამი თვითონ მოსიარულე სიყვარულია და ამაში ნამდვილად ერკვევა. მოკლედ მოусმინოთ ჩვილებს, გავიგოთ მათი სიყვარულის ენა და მშვენივრად გავერთობთ მათთან ერთად ამ კორონავირუსის პერიოდში. დიდი მადლობა მარიამ დავითინიძე და პატა ამონაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები.